მოგესალმებით, მადლობა გიხდით მობრძანებისთვის და რა თქმა უნდა, გვინდა რომ საუბარი დაიწყოთ იმ ინციდენტით, რომელიც ცოტა ხნის წინ იყო თქვენს ცხოვრებაში, ან გულისხმობ თქვენს დაპატიმრებას. Რა იყო ამის რეალური მიზეზი და რა მოხდა რეალურად ორი წლის წინ, თუ შეიძლება რომ გითხრათ. მადლობა. Გემადლო მოგესალმებით. Რა თქმა უნდა, სამწუხარო ინციდენტი იყო. Თუ რა მოხდა ორი წლის წინ, როგორც იყო ნათქვამი, ფიქრობ რომ ინციდენტი ორი წლის წინ იყო, მაგრამ მინდა ვთქვა რომ ეს ინციდენტი იყო ზუსტად პროვოკაციული, მოწყობილი და ეხლა თქვენ არ იცნობთ საქმის მასალებს, მაგრამ საქმეში თუ ჩაიხედავთ, არ არის აუცილებელი რომ იურისტი იყო შეუიარაღებელი თვალითაც ჩანს რომ ეს ადამიანები იყვნენ მოლაპარაკებულები, ეს ამ ადამიანებმა ჩვენებები რამოდენიმეჯერ შეცვალეს და რამოდენიმეჯერ აქვთ მიცემული და ბოლო ჩვენებები როგორც გაჭრილი ვაშლი ისე გავს ერთმანეთს. Ანუ ორი წლის წინვე იყო დაგეგმილი ეს პროვოკაცია. მას გაზეთ რეზონანსში თქვენ აცხადებდით, რომ არის ეს თქვენი ინტერვიუ გამოქვეყნებული დღევანდელ რეზონანსში და აცხადებთ, რომ ახალმა ხელისუფლებამ საქმე აღძრა, იმ საქმეზე დაიწყო გამოძიება, რომელიც ორი წლის წინ შეთითხნეს, ძველი ხელისუფლების მიერ იქნა შეთითხნილი. იქნებ დაგვიგი კონკრეტულად, რომელმა ჯგუფებმა შეთითხნეს თქვენს წინააღმდეგ ეს საქმე და რას თანაგვაქ საქმე ზოგადად? კი ბატონო, ეხლა გამოძიების ინტერესებიდან ალბათ დეტალებში ვერ ჩავალთ, მაგრამ ეს ჯგუფი იყო ზუსტად ის ჯგუფი, რომელიც იმ დღეს დამიპირისპირდა, ეს იყო 5-7 კაცი, ეხლა წინასწარ ვერ დავაკონკრეტებ, რომ ის 2 კაცი, 5 კაცი ხო ნამდვილად იღებდა მონაწილეობას, ის 2 კაცი რა განწყობით იყო, მაგას ბრალს ვერ დავდებ წინასწარ. Ზუსტად ჩვენ მე ვსაუბრობ თქვათ იმ ხელისუფლებაზე, რომელიც თქვათ იმერეთის რეგიონში იყო. Მე ვსაუბრობ იმ ადამიანებზე, რომლებიც დამიპირისპირდნენ და ეს ადამიანები არ იყვნენ უბრალო ადამიანები, ამ ადამიანებს ჰქონდათ გარკვეული თანამდებობები, მაშინ იყვნენ გუბერნატორის პირველი მოადგილე, რაღაც საზოგადოებასთან ურთიერთობა თუ აპარატის უფროსი, მოდი ესე ვთქვათ. Იყო გამგებლის მოადგილე, სამსახურის უფროსები და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ შეიძლება ითქვას, რომ ისინი იყვნენ ხელისუფლები, აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები იმერეთის რეგიონში და იმასაც ვფიქრობ, რომ ისინი მარტო არ მოქმედებდნენ, მათ აუცილებლად ეყოლებოდათ პატრონი და მიმთითებელი, რომ ვისი მიმთითებითაც ამ ყველაფერს აკეთებდნენ, იმიტომ რომ ეს არისო უცფად წარმოშობილი კონფლიქტი, ეს არისო უცფად ექსპონტად ჩატარებული ჩხუბი, ასე ვთქვათ, ამაზე ძალიან დიდხანს ემზადებოდნენ, 5-6 თვის მანძილზე იყო შემოტევები და მაქსიმალურად ცდილობდნენ ეს ადამიანები, ისევე ეს ადამიანები, რომ აი ესეთ ინციდენტში ჩავეთრიე, რასაც მაქსიმალურად ვარიდებდი თავს, მაგრამ იმ მომენტში უკვე როცა 5 და 7 ადამიანი გიპირისპირდება და მათ შორის პირველი ხელს ისინი გირტყავენ, ამ მომენტში ვეღარ გავექეცი და მე არა ვარ ის ადამიანი, რომ ვიღაცამ ხელი დამარტყოს და პასუხი ვერ გავცე. Და ვფიქრობ, რომ დანაშაული იქნებოდა ჩემი მხრიდან და ჩემი ღირსება იქნებოდა შელახული იმ მომენტში, თუ მე მათ პასუხს არ გავცემდი და წავიდოდი და ვიღაცას დაურეკავდი. იმით უმეტეს, რომ ეს არ ხდებოდა რესტორანში, ეს ხდებოდა სოფელში, ოჯახში. Да, я ხვერ დავიწყებდნენ ამდულად პატრულში დრეკვას, რომ ახა გეცაძე депутаტი, მაჟორიტარი депутаტი გირეკავთ, მოგძანდით, მირტყავენ. Ан ნაციონალურ მოძრაობაში იყო ხელისუფლებაში იყვნენ ისეთი პირები, რომლებიც თქვენ გეწინააღმდეგებოდნენ? Да, დავამატებ, აქვე რაში ჭირდებოდათ, ანუ აქ იყო თქვენ იყავით მაჟორიტარი, ის ერთი ადამიანი იყო გამგებელი და რაღაცა ძალაუფლების ის ხო არ იყო? Модит, ეხა ამას ისე ჰაერზე ნამდვილად არ ვიძახი, ეს არის ის ფაქტები, რაც მე ვიცი, მე მინდა რომ გამოძიებამ დაადგინოს ზუსტად სიმართლე და საბოლოო ჯამში სასამართლომ მიიღოს გადაწყვეტილება და გამოიტანოს საზოგადოებაში სააშკარაოზე თუ სინამდვილეში რა მოხდა, ვინ იყვნენ ეს ადამიანები, ვინ მფარველობდათ, ვისი დავალებით აკეთებდნენ ამას. Რა თქმა უნდა, ეხა თუ აღმასრულებელ ხელისუფლებაში იყვნენ, იქიდან უმეტესობა, მათი უმეტესობა იქნებოდა ნაციონალური მოძრაობის წევრები. მე ხარ რაღაც პოლიტიკურ ჭრილში არ გადამაქეს და არ ვიძახი, რომ მეც ნაციონალური მოძრაობის წევრი ვიყავი და როგორც პარტიული დაპირისპირება ეს არისო, ეს იყო ადამიანური ფაქტორი, ეს იყო ალბათ სამსახურეობრივი ამბიციები და ეს იყო ალბათ შორს გათვლილი პერსპექტივა იმ ადამიანების, ვისაც ამბიცია ჰქონდათ. Ой, Шушания, и поки.
Ano, am tuhun daç eris pakt sasavet daim tuha, ida obis federatsiyis tomat, maşinu gai martas tomat, umca tuhun darçit mains federatsiyis tavş domaret. Ano, rat om gahta imc am suyam sxtomuş gamar tuhis autsul vodat zogadat akat sari garuk oli zalebi visat surti qnan tuhun ishem trole bayam tema zerasit qutita, tuhat amastan kavşirşit xomar şeyt leba iqos tuhun daç eras zogadat. Ağustos'tan kavşir su vergaba bağır, namdulat imitoru sürüyat gauge bari ko imadam yani biz mukmede bari umle biz çemi daç eristan ama mi vardın federasyon şida dayıts ve sik anu halk sezet solar o günde tuara uplema musile başa et kütat çem tuiz arı lode budne sasamartuz gadat kütile bas zalian malik ne buda sasamartuda imis mere tu gor akpet konuzi başa çemi par debda tuar çemi par debda sasamartuda imis çemdek şehzlot mat temjilat çemi çerebnen tuara tuat uplema musile bas. Mert inasar, kanska de bulim konda, sportis ministranı apirebdi, çiğda obis federatsiyiz datı obas, anu atarebdi, vadamdil arçevnebs. İko çemişe tavazı barom, martis tuyeşi çoğen guakus, Evropis çempionatı tpilişi da esar zaliyan nişnolovani çempionatı da amasanovi aris Evropis kongresi, esar is Evropis federatsiyiz biurus çevrebis arçevnebi, sadats memkunda kanska deşi şetanili, es ubralotisi armuktararo. Avrupa'm gadaç kütler. Sakartvelos çayetare bina es çempionati esi ko albat sustat çemi damsa xure bada imurtiyer tobe biz damsa xure bar omel cimen maks soplio federasiyestan da Avrupis federasiyestan da akiden gaun dinare çem gani koşet avaze baro modi çavataro te Avrupis çempionati martçi da damtaure biz tanave davnishno tarçevne. Bu amaze uvarit kes bolu şevtam titro cina Eklas samşabat, sonda çamet arabina. Sağangarışo, skudoma federasyonu, rast mindodaro, muhtarı kulu. Sazgado evas gaye götür. Ay oryatas kutsulandayan federasyonu, dara muhta. Şemt gömperi oçit, dremde, esik ne buda. İnfrastrukturel projekte bi, esik ne buda. Sportsmene biz miyer mutanilişe dege bi, tu, isu sosyal urisakit gebi, romle bi, sed. İmiz mire gavum jobestat, sen tutunayabız da titon sportsmeniz. Akiden gavum dinere mire vapirebdiro, turamet dekembriz damenişna rigareşi arçevnebi, da amatfak adatçukutez dayanişna tutmet dekembriz. Nu eğe sami dgir asutçukut abdat, namdula törgetkuit, ege alba timatuna şevek itkotu rastaçkaro ikutkuat sami dgir tadre çatareba amkrilobiz. Aserom, me maşin ministranat çe tekme bulu biqavi, rigareşi arçevnebize da isi tıkunan atkamiru, am arçevnebişi munatili obas armi biqerdi. Me mani tersif seseti rame, tkoyen tzegan ağın işinetrom, patrul sordaure kaudit imşem tkhovaşi. Me mani tersif, sordisaz parlamentist evri kanuni şesabam sadar mokvedevs da fizikurad igeriyevs, tkoyad mocina aldeke sorgurs tkoyen ağın işinet da are kaus patrulşi. Tu parlamentist evri aritsavs im kanonebs, romel kanonebsats parlamenti iqebs, randomian detikuria ro mokhalakebs votkhovt am kanonis datsva. Da ratom ar dareket mains patrulshi, an rogors parlamentarma da tu agisnit ekhteba. Amas albat ver gadavitant im chrilshi ro parlamentist evrma da arguia kanoni, imitoro patruls ar daureka. Tken ver tsarmogidgeniat sad viqavit da romel sopelshi viqavit da ramanzize viqavit, saertot tsivilizatsiisgan dashorebuli. Tken ver tsarmogidgeniat is rom შვიდი კაცი როცა ერთ ადამიანს ესხმის თავს და იქ მიდის ჩხუბი როგორ უნდა წარმოიდგინოთ რომ გააჩეროთ ეს შვიდი კაცი მაცადეთ პატრულში უნდა დაავრეკოთ მოდი ესე თქვა და იმის მერე რომ ჩამოვედი ზესტაფონში მე პოლიციაში შევიტანე განცხადება იმ ღამესვე როგორც კი ჩამოვედი ეს ესევე მივედი პოლიციაში პოლიციის უფროსთან განცხადება დავწერე იმის თაობაზე რომ ეს ადამიანები თავს დამესხნენ რომ ამ ადამიანებმა ჩემი კუთვნილი იარაღი რომელიც სავსებით ლეგიტიმურად ამაკ და მაქვს ტარების უფლებით და მქონდა მანქანაში ეს მანქანიდან ამოიღეს, მოიპარეს და წავიდნენ მე როგორც გაერკვა მიიტანეს პროკურატურაში და დაწერეს ისეთი ბრალდება თითქოს და მე იარაღი დავრბოდი. ამ დროს იარაღი საერთოდ ხელში არ მჭერია, ამას ის მოწმეებიც ადასტურებენ, რომლებიც არ დაუკითხავთ. Da albat isit rom iaragi ekspertiza albat da dasturebs imas ro arana iaragit iaragis kondakhit ar mimtrovia mankanebi shushebi მით უმეტესო იქიდან გასროლა არ მომختارა, ეს იყო სავსე მჭიდით და მეტიც მინდა გითხრათ ამ იარაღიდან ერთხელ საცელაცის კი არა მაქვს გასროლილი უბრალოდ მედო მანქანაში. ანუ ეს ესე რომ წყופיლიყო, როცა 7 ადამიანი თავს გესხმის, იარაღი კანონით მონიჭებული იარაღი იმისთვის საგაკრო თავი დაიცვა პარლამენტის წევრმა, ხო, მე ესე მესმის.
მაგრამ იარაღის გამოყენებას არ მომხდარა და ხელში საერთოდ არ მჭერია იარაღი. ანუ ეს პროვოკაცია იყო მაქსიმალურად შეთხზული და შეთითხნილი იმისათვის, რომ მერე ალბათ ეს საქმე როგორც ორი წლის განმავლობაში იდო თაროზე, ეხა კარგად განსაჯეს, თქვენთან განსაჯეს და საზოგადოებამ განსაჯოს, რატო შეიძლება რომ თქვა საქმე შეწყვიტო, შეწყვიტო კი არა, არ დაამთავრო და თაროზე შემოდო, იმიტომ რომ შემდგომში მანიპულირება მოახდინო ამ ადამიანზე ამა თუ იმ წესით და ხერხით. ხო და მოდი აი გავაგრძელებ იმას, რომ მე თავიდანვე ვთვლიდი, რომ მე დამნაშავე კი არ ვიყავი, მე ვიყავი დაზარალებული. საქმეში არისო ჩემი ექსპერტიზა და თუ რა ნახეთ ქიჭრილობები მქონდა სახეზე და რა სისხლჩაქცევები მთელ სახეზე და მთელ ტანზე. მართლა არა ვარ ეხა რაღაც არც ჯეკი ჩანი და არც ბრუსლი, რომ ვთქვათ შვიდი კაცისთვის ისე დამეყარა, რომ ისინი ყოფილიყვნენ დაზარალებულები და მე ყოფილიყავი დამნაშავე. ეხა თქვენთან განსაჯეთ, თუ ჯერ რატო დაიწყეს ამის კეთება და რატო გაკეთდა, რატო შეიკერა ეს საქმე და მერე ამ საქმეს თქვათ რატო დებენ თაროზე და რისთვის ჭირდებათ შემდგომისთვის, ხო? მიკროფონში. არა, სამწუხარო ეგ არისო, ჩემ ხელში ბერკეტები არ იყო, მე ვითხოვდი ელემენტარულად ორი წლის მანძილზე, მე თვითონ არა ვარ დაკითხული, ვითხოვდი რომ გაძიება წასულიყო, იმიტომ საუბრობ და ვითხოვდი რომ დავეკითხეთ, ვითხოვდი რომ ექსპერტიზა ჩამტარებოდა, ვითხოვდი რომ ეს საქმე წასულიყო და მისულიყო ბოლომდე, რასაც მივიღე უარი და თქვენს რომ ნუ დაწნარდი ხო, არავინ არ ლაპარაკობს ამ თემაზე და ყველაფერი კარგად იქნება. თითქმის გარკვეულ თანამდებობის პირებთან პროკურატურიდან, ეხა პროკურატურა, გენერალური პროკურატურა იძიებდა და მაშინ ამ საქმეს და მქონდა რა თქმა უნდა უკავშირდებოდი ამ ადამიანებს და მინდოდა ეხა არავის არ უნდა არცეთ ნორმალურ ადამიანს, რომ რაღაც საქმე კონდეს და ეს საქმე დაუმთავრებელი იდოს ორი წლის მანძილზე, ხო, და ამერწმუნებით. ამიტომ მუდმივად მქონდა მცდელობა, რომ ჯერ ერთი ჩემი იარაღი დამებრუნდებინა, თქვათ რამდენი ხანი უნდა ყოფილიყო იარაღი იქ და მერე მეორე სიმართლე გარკვეულიყო და ალბათ იმიტომაც არ დაიხურა ეს საქმე, იმიტომ რომ მე თვლიდი თავს დაზარალებულად და ეს უნდა შეტრიალებულიყო და ნუ აქ ერთი კაცი კი არა, უნდა დაჩაგრულიყო მომავალში 7 და 8 და 9 კაცი ალბათ, ხო? აქედან გამომდინარე, არ ვიცი ჯერჯერობით რა მოსაზრებით შემოდეს თაროზე, ნუ ეხა ეს ძნელი მისახვედრი არ არის, მე არ მინდა წინასწარ ვისაუბრო ამაზე. ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი მიმართულება არის, ძალიან ბევრი ნიუანსია იმისათვის, რომ ესეთი საქმე თაროზე იდოს შემდგომი ალბათ კონტროლისთვის იმ ადამიანის, ვიზედაც არის ეს საქმე შექმნილი. ბატონ კახა, კობა დავითაშვილის განცხადებაზე მინდა გკითხოთ. ერთ-ერთ სატელევიზიო გამოსვლისას დავითაშვილმა თქვა, რომ დაახლოებით ერთი წლის წინ თქვენ აპირებდით ქართულ ოცნებაში გადასვლას. ადასტურებთ თუ არა ამას, ქონდეთ თუ არა მსგავსი გადაწყვეტილება მიღებული და თითქოს ბიძინა ივანიშვილმა თქვა ამაზე უარი? ამას ვერ დავადასტურებ ვერანაირად, არ ვიცი, მე თვითონ მინდა შეხვედრა ბატონ კობასთან და შეკითხვა თუ ეს განცხადება რატო გააკეთა მან. ამას ეხა ალბათ ორი მხარე აქვს, ერთი მხარე ის, რომ მან თქვა, რომ მე ძალიან მიუღებელი ვიყავი მაშინაც ამ ადამიანებისთვის და მეორე მხარე შეიძლება ჩავთვალო, ეხა ეს ჩემი სუბიექტური აზრია, მეორე მხარე შეიძლება ჩავთვალო ის, რომ მან გარკვეული მესიჯი გაუშვა თავის თანაგუნდელებთან, რომ ეს კაცი ისეთი ცუდი არ არის, ერთი წლის წინათაც ალბათ აპირებდა გადმოსვლას. ეს ცოტა ისეთი საკითხია, რომელსაც ვერანაირად კომენტარს ცელს ვერ გავაკეთებ, იმიტომ რომ ამ შეიძლება სხვადასხვა მითქმა მოთქმები და ჭორები მოყვეს, ამიტომ თავ შევიკავებ, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ ერთი წლის წინ არაფერი ესეთი არ ყოფილა. მართალი გითხრათ, ჯერჯერობით მე არ ვიცი გამოძიება როგორ მიდის. ეხლა ჩემი ადვოკატი თავისთავად ცდილობს, რომ წინ გადადგას რა ნაბიჯები. ვთვლით, რომ თქვა 23 იანვარს არის ჩვენი ჩანიშნული ჩვენი სასამართლო და იქამდე ძალიან ბევრ რამეს გავარკვევთ, რომელი აი დეტალებიც ალბათ ნათელს მოფენს შემდეგ ამ საქმის ფლიერად. ბატონ კახა, იყო თუ არა პოლიტიკური ნიშნით თქვენი დაკავება, პოლიტიკური ნიშანი ქონდა თუ არა, მაშინ როდესაც თქვენ თვითონ ამბობთ, რომ ეს იყო ისე თქვენი დროინდელი მთავრობის მიერ დაწყებული საქმე?
Batonu magram ay ki de ortak galme orada bir esir o sakme dats ve bulu çöğenim tavro biz miyim nasyonalı muzro biz tavro biz miyim oritz listin esakme arık o sulu kopili da ese daus sulu beli anu nahevari sakme ido taruze mere ahan mam tavro bam rahat omga cayıgo es daum tavro beli sakme da ertik biraz ki armuan doma imisat üstrom cayıgo anatsin da damate bit gamuek itkat adamiyane bida ყველა ფესო თავი დავანებით ჩემთვის დაეძახათ და ჩვენება ჩამოვერთოთ ჩემთვის აქედან გამომდინარე იქიდან გამომდინარე კიდე მეორე რომ მე ვიყავი ორი მოწვევის პარლამენტარი ვიყავი ჭიდაობის ვარ ჭიდაობის ფედერაციის პრეზიდენტი და ამჯერად ვარ გამგებელი ალბათ რაღაც მომენტში შეიძლება ამ ჭრილშიდაც შევხედოთ ამ საკითხს იმიტომ რომ ესეთი საქმეები ესე ადვილად არ უნდა გადაწყვიტო ალბათ და არ უნდა გაწირო ეს ადამიანი ჩვეულებრივ მოქალაქეზე ვიძახით ამით უმეტეს როცა თანამდებობაზე ხარ და თანამდებობის პირი ხარ ეს ალბათ ახალმთავრობას თავიდანვე გათავისებული ჰქონდა რომ პოლიტიკურ წრილში საზოგადოება ამას გადაიტანო ქართული ოცნების წევრები? არა, არა. Ara albat hisseni veras odas verik ne biyans ko aparti hisse öyle bir meyesevtuli imtoro hisseni ipin garbo ulsilati sakme bir şems rulle bile bir onu sakme ipsat siz adamı yani bir avale binen romle bir mat zemd gomi ipin aram goni yaru kartul mausun da mam sko romle me politikur mazala mes adamı yani bir miyigos tavis rigipş. Ara şuşaniya da abesalashvili agar muşaobin guberniyashi meru gamgeobashi mivedit კვირიკაშვილი ვინც დაზარალებულას ნეს ვისაც ფეხი მოტყდა ის გამგებლის მოადგილე იყო და ის სამსახურის უფროსები ფოცხერაშვილი და დარდაგანიძე დარდაგანიძე რომელიც ეს არის რომელიც ხუბი დაიწყო ისინი სამსახურის უფროსები იყვნენ დარდაგანიძე მე გამოთავისუფლეს სამსახურიდან იმის გამო რომ ერთი წლის მანძილზე ჩემი გამოკვლევით და გამოძიებით ეს დაადასტურა ყველა მისმა თანამშრომელმა სულ ხუთ ჯერ იყო ნაყოფი სამსახურში. აქედან გამომდინარე ის ბრძანებით განთავისუფლდა სამსახურიდან. კვირიკაშვილს თავისი განცხადება და ჰქონდა დაწერილი, ოღონდ ერთი თვის მე რაც მე ამირჩიეს გამგებლად. ოღონდ ბრძანების დაწერა ვეღარ მოვასწარეთ, იმიტომ რომ სამწუხაროდ პროკურატურამ იმ დღეს ამიყვანა, რომ ბრძანება უნდა დაამიწერო. გამგებელი არაბიძე იყო, რომელიც სახში იყო ხო თავისთავად, როცა მე მივედი ამირჩიეს გამგებლად, ის უკვე გადამდგარია. ბატონო კახა, მე მაინტერესებს ორი წლის განმავლობაში თუ გამოძიება მიმდინარეობდა და როგორც თქვენ აღნიშნეთ, თაროზე იყო საქმე შემოდებული. ახალი ხელისუფლების პირობებში, როდესაც გამოძიება დაინტერესდა ამ თემით, თუ უკვე ორი წლის განმავლობაში გამოძიება დასრულებული იყო, ოღონდ ფორმალურად არ იყო შეწყვეტილი ეს გამოძიება შემოდებული იყო, რატომ ფიქრობთ, რომ ერთი კვირა არ იყო საკმარისი იმისთვის, რომ ეს გააკეთებული ყო ანუ ახვეთქვენსება თქვენთან ფირაო სახით გააკეთებინათ თუ გამოძიება დასრულებული იყო მაგრამ ფორმალურად არ იყო ეს მორჩენილი ანუ ორი წელს გამოძიება მე არ მიქვია რომ ერთი კვირა დააკეთებდნენ მეთქი მე ვთქვი რომ ერთი კვირაც არ ჩათვალეს საჭიროთ რომ ერთი კვირის მანძილზე მაინც გაეგზელებინათ ეს გამოძიება ახალ მთავრობას და პროკურატურას რომ რაღაცნაირად გაეგოთ თუ რა ხდებოდა კიდე ერთხელ ვიმეორებ რომ საქმეც მაგაშია რომ მაშინ გამოძიება შეწყდა და ნახევარი საქმე შემოდეს თაროზე და არა დასრულებული საქმე ეს საქმე რომ დასრულებულიყო ვიღაცა უნდა დასჯილიყო ეს საქმე ვერ ჩაიფარცხებოდა ისე ჩვეულებრივად ამ საქმეს დამთავრებას წინამთავრობაში ყველა ვარიანტში ვიღაცის პასუხისგებლობა მოყვებოდა აუცილებლად და ახალმამთავრობამ ზუსტად ერთ წაკითხვაში გადაწყვიტა ადამიანის ბედი, რომელიც ჩემზე აქვს ახლა ამ წუთას საუბარი, რომელიც უცბად ერთ დღეში წლებს ბრალდებულად, როცა არანაირი თქვა, არც ექსპერტიზა კიდევ ვიმეორებ, არც ჩემი დაკითხვის ოქმი და უამრავი საბუთი არისო ამ საქმეში.